გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. გამარჯობა მარიამ, პირიქით, მადლობა დაპატიჟებისთვის. გიორგი, საუბარი უნდა დავიწყოთ უახლესი ამბებით და ცნობებით. როგორც ვიცით, უნგრეთში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ის შეხვდა უნგრელ კოლეგას ვიქტორ ორბანს და დღეს საერთო ბრიფინგიც გამართეს. რამდენიმე საყურადღებო ციტატას შორის აღსანიშნავია ბრიუსელის გადაწყვეტილების შეფასება ორბანის მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით. კერძოდ, შემძლია ციტატა წავიკითხო. ეს გადაწყვეტილება დისკრიმინაციული იყო, როდესაც კანდიდატის სტატუსი მიენიჭა მოლდოვას და უკრაინას და არა საქართველოს. ეს ვერ იქნება გამართლებული ვერც მორალურად და ეს არის საზიანო გადაწყვეტილება. თქვენი შეფასებით ეს განცხადება არის ერთგვარად გულწრფელი, გულისტკივილი ორბანის, თუ კიდევ ერთი შესაძლებლობა გააკრიტიკოს ევროკავშირი, დასავლეთი და ასევე საინტერესოა აი ამ პროცესში, როდესაც კანდიდატის სტატუსის მიღების პერიოდი იყო, შეეძლო თუ არა უნგრეთს და კონკრეტულად ორბანს რაღაც გადამწყვეტი ხმაურიანი ნაბიჯი გადაედგა და ამით საქართველოს თქვათ დახმარებოდა, რომ კანდიდატის სტატუსი მიეღო. ძალიან კარგი კითხვები არის, მადლობა, და ძალიან ღრმა საკითხებს ეხება. პირველი დავიწყოთ იმით, რომ ორბანი დღევანდელ ევროკავშირში არის ერთგვარი თეთრი ყორანი, ადამიანი, რომელსთანაც მეგობრობა უფრო საზიანო არის ვიდრე რამე სიკეთის მომდანი. ეს ეხება როგორც პოლიტიკოსებს, ასევე ეხება ქვეყნების შემთხვევაში. უნგრეთი ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს გაწევრიანებას ევროკავშირში, აქ ნამდვილად მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის, მაგრამ ორბანის мотиваცია ყოველთვის იყო უფრო მეტად საკუთარ თავზე ორიენტირებული, ეს უფრო მეტად იყო мотиваცია, რომ ის წარმოჩენილიყო კარგ ადამიანად, ვიდრე მცდელობები ან ჩვენი ქვეყნის რაღაცა ნამდვილი ჭეშმარიტი მეგობრობა. ვიქტორ ორბანი არის ევროკავშირის ყველაზე, მე არ ვიტყოდი კონსერვატიული, იმიტომ რომ ეს არ იქნება სამართლიანი კონსერვატიული მოძრაობისადმი, არამედ ყველაზე ულტრა მემარჯვენე ძალების განსახიერება. ევროკავშირში კონსერვატიული ძალები იყოფა ორ ნაწილად და მთავარი გამყოფი ხაზი ამ ძალებს შორის, როგორც არის მაგალითად პოლონეთი, იტალია, სადაც ასევე კონსერვატიული მთავრობები არის, არის მათი დამოკიდებულება რუსეთისადმი და რუსეთის მიერ უკრაინაში გაჩაღებული ომისადმი. ჩვენ ვიცით, რომ პოლონეთი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე კონსერვატიული ხელისუფლება თანამედროვე ევროკავშირში, ყოველთვის ძალიან მყარ, კონკრეტულ და ღირსეულ პოზიციას ამჟღავნებდა უკრაინასთან მიმართებაში. ორბანი კი მეორეს მხრივ პირიქით მუდმივად განიხილებოდა როგორც ერთგვარი რუსეთის რბილი ძალის აგენტი ევროკავშირის შიგნით და ის, რომ მაინცდამაინც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა მაინცდამაინც ორბანთან შეხვედრა, უფრო მეტად არის საზიანო ჩვენი ქვეყნის გრძელვადიანი ევროპული პერსპექტივისთვის, ვიდრე კარგი. რატომ? იმიტომ, რომ ევროკავშირის უმრავლესობა ძალიან კარგად ესმის, რა საფრთხე აქვს ულტრამემარჯვენე ძალების, თან არაჯანსაღი ულტრამემარჯვენე ძალების გაძლიერებას ევროკავშირის შიგნით. შესაბამისად, ორბანის ნებისმიერ მხარდაჭერა ჩვენ ძალიან ძვირი დაგვიჭდება საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში, თუმცა მოკლევადიან პერსპექტივაში კი ბატონო, შეიძლება რაღაცა ხმაურიანი განცხადებების მეშვეობით ისევ დაბრუნოს საქართველოს დღის ეს პიკში, რაც ასევე პრინციპში არ არის ცუდი ქართული ოცნების ხელისუფლების პოზიციონირებიდან გამომდინარე, რადგანაც მათი ამოცანა წლების განმავლობაში იყო არგაღიზიანების პოლიტიკა და არგაღიზიანების პოლიტიკა თავისობრივად ნიშნავდა საქართველოს გაქრობას ევროპული და დასავლური რადარებიდან, რაც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ყველაზე დიდი საფრთხე არის. გიორგი, გარდა იმისა, რომ ორბანმა ღარიბაშვილს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე მხარდაჭერა გამოუცხადა, ასევე მნიშვნელოვან თემაზე იყო საუბარი, რაც გულისხმობს აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით ელექტროენერგიის მიღების შესაძლებლობას ბოლო თვეების განმავლობაში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, მიმდინარეობს ომი და მთელი რიგი სანქციები გამოიცა რუსეთის წინააღმდეგ. ერთგვარად, ასე ვთქვათ, კვლავ გამოცოცხდა დისკუსია საქართველოს შესახებ, როგორც ალტერნატიული დერეფნის და პლატფორმის შესაძლებლობების ფორმით გამოჩნდა, ასე ვთქვათ, როგორც ევროკავშირისთვის, ასევე სამხრეთ კავკასიის რეგიონში, და ერთგვარად შეგვიძლია ამ თემაზე გადავიდეთ და ვისაუბროთ საქართველოს როლზე ახალ გეოპოლიტიკაში, როგორც სავაჭრო, ასევე ენერგომატარებლის პლატფორმის მნიშვნელობით.
საქართველოს ძალიან დიდი როლი აქვს როგორც სატრანზიტო ქვეყანას, მაგრამ ისევ და ისევ ამ სატრანზიტო როლს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე. როგორც საქართველოს პრეზიდენტმა ერთხელ აღნიშნა, საქართველოსთვის მისი ადგილმდებარეობა არის ერთდროულად წყევლაც და კურთხევაც. ძალიან კარგად ვგრძნობთ ამას ჩვენ დღესაც. აზერბაიჯანიდან ელექტროენერგიის ექსპორტის იდეა არის საინტერესო. გარეშე მასზე საუბარი არის რთული. როგორ მოხდება ამ ელექტროენერგიის გატანა, ჯერჯერობით არ არის ამ შესახებ ინფორმაცია ხელმისაწვდომი, ყოველ შემთხვევაში მე არ მინახავს. სავარაუდო არის, რომ ეს მოხდება თურქეთის გავლით, რადგან ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გაგვაჩნია პირდაპირი კაბელი შავი ზღვის სკერზე და რომ გვქონდეს, ეს ნიშნავს, რომ მაინც კიდევ რომელიმე ქვეყანა, ან ბულგარეთი, ან რუმინეთი, ან არც რომელიმე სხვა ქვეყანა ამაში იქნებოდა ჩართული. ამიტომ ამ იდეაზე სასაუბროდ ჯერ ცოტა ნაადრევია, ჯერჯერობით როგორც ჩანს ეს არის უბრალოდ იდეის დონეზე გამოთქმული ვარაუდი, თუმცა საკმაოდ სოლიდური ვარაუდი იქნა გამომდინარე, რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტი ალიევი სავარაუდოდ ასევე ამ მიზნით იყო ჩამოსული საქართველოში. მეორეს მხრივ ჩვენის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ევროკავშირმა ჯერჯერობით მოახერხა დივერსიფიკაცია და ცენტრალური აზიისა და აზერბაიჯანის გარეშე შეამცირა საკუთარი დამოკიდებულება რუსულ გაზზე. ანუ წყაროები, საიდანაც შეიძლება გაზის მიღება, ევროკავშირისთვის არის უფრო მრავალფეროვანი, ვიდრე იყო აქამდე. ამიტომაც რაღაცა გადაჭარბებული მოლოდინების შექმნა, მათ შორის სატრანზიტო ფუნქციასთან დაკავშირებით, ცოტა არასწორი მგონია, მით უფრო რომ ამ ეტაპზე ჩვენი ინფრასტრუქტურა ვერ მოახერხებს ასე ამდენად გაზრდილი სატრანზიტო როლის დახორციელებას. ჩვენ არ გაგვაჩნია ანაკლიის პორტი, ჩვენ არ გაგვაჩნია ამ ეტაპზე სარკინიგზო შესაძლებლობები და შესაბამისად ჩვენ ძალიან ფრთხილები უნდა ვიყოთ ნებისმიერ გზავნილებთან, რომლებიც ეხება საქართველოს სატრანზიტო როლის ზრდას. რა თქმა უნდა, ეს ზრდა იქნება, რა თქმა უნდა, ეს ზრდა უკვე არის, თუმცა ამ ზრდას უნდა მოყვეს შესაბამის ინფრასტრუქტურის განახლება, ამ ზრდას უნდა მოყვეს ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობა და სრულიად გადამზადება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახალ გეოპოლიტიკურ როლზე და ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაზე, რომელსაც აქვს ადგილი. გიორგი, სტრატეგიულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე აუცილებლად გკითხავთ. უბრალოდ მანამდე ახსენეთ ალიევის ვიზიტი საქართველოში, რაც საყურადღებოა, რადგანაც 7 წლიანი ერთგვარი 7 წლის შემდეგ ეს იყო ალიევის პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში, თბილისში. ამ ვიზიტის მნიშვნელობაზე, გაჟღერებულ მესიჯებსა და იმაზე, თუ რა დარჩა კამერის მიღმა ამის შესახებაც რომ გვესაუბროთ. კამერის მიღმა დარჩა, როგორც ვხედავთ, ზუსტად ეს საუბარი ევროკავშირში ენერგორესურსების ექსპორტის ზრდასთან დაკავშირებით, ახალი გეოპოლიტიკური რეალობის გადაწყობაზე, ახალ გეოპოლიტიკური რეალობაზე გადაწყობაზე და ზოგადად იმ გამოწვევებზე, რომლებიც არსებობს არა მარტო კავკასიის რეგიონში, არამედ ზოგადად უფრო ფართოდ უკრაინაში რუსული აგრესიის დასრულების შემდეგ. ძალიან სავარაუდო არის, რომ საუბარი მიდიოდა ასევე ევროკავშირის მისიის დაფართოებაზე. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ევროკავშირის მონიტორინგის მისია, რომელიც აკვირდება საქართველოსა და ოკუპირებულ ტერიტორიებს შორის არსებულ დაძაბულობას, სიტუაციას, და ეს მისია ცოტა ხნის წინ გაფართოვდა და შევიდა ასევე სომხეთში, სადაც სომხეთის მხრიდან დააკვირდება მდგომარეობას სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე. შესაბამისად, ჩვენ ხედავთ, რომ ზოგადად დასავლეთის ჩართულობა კავკასიის რეგიონში მკვეთრად იზრდება, ერთგვარი გამოღვიძება შეიძლება დავარქვათ დასავლეთის, და ერთადერთი კარიბჭე დასავლეთისთვის არის საქართველო. ორი მიზეზი. პირველი, ეს არის უბრალოდ ტერიტორიული, საქართველოს აქვს დასასვლელი შავ ზღვაზე, ისევე როგორც ევროკავშირის ორ სახელმწიფოს, რომელთანაც ასევე ცოტა ხნის წინ ჩვენ დავინახეთ საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი რუმინეთში, სადაც მსგავსი დეკლარაცია გაფორმდა, და ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ ანალოგიური გაგრძელება მოყვა ამ ყველაფერს უკვე უნგრეთში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ერთიანი სტრატეგიის ნაწილი. უკეთესი იქნებოდა საზოგადოების უფრო მეტად ინფორმირებულობა ამ სტრატეგიის შესახებ, თუმცა ამ ეტაპზე, რაც შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის აქტიური მცდელობები, ეს არის დასავლეთის გააქტიურება და ეს არის საქართველოს როლის ზრდა, რომელიც აქამდე ნამდვილად ასეთი შესაძლებლობების ფანჯარა ჩვენ არ ქონია საბჭოთა კავშირის დაშლის დროიდან.
გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთგვარად ფრთხილები უნდა ვიყოთ, როდესაც საუბრობთ ალტერნატიული დერეფნის ფუნქციაზე საქართველოსთან მიმართებით და დაიწყეთ ახსენეთ ინფრასტრუქტურული პროექტები. შესაბამისად, შემდეგი კითხვის ფარგლებში ერთგვარად რომ მიმოვიხილოთ ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც გასაკეთებელი იყო, ან ვთქვათ, ამ პერიოდის სამომავლოდ არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ ალტერნატიული და სტრატეგიული ზონა ოფიციალურად და პრაქტიკაში გახდეს საქართველო და ასევე რამდენად არის ამისთვის მზაობა, ნება, ფინანსური მხარდაჭერა, რადგანაც ერთგვარად დასავლეთი ხედავს საქართველოს ამ დერეფნის სატრანზიტო ფუნქციით, ასევე სამხრეთ კავკასიაშიც როლები და გადანაწილება მიმდინარეობს ერთგვარად ბოლოთვეების განმავლობაში. შესაბამისად, საინტერესოა უფრო ვრცლად რომ მიმოვიხილოთ, რა ხდება ამ მიმართულებით. დასავლეთი და ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ორივე, რა თქმა უნდა, არის და ამისთვის, რა თქმა უნდა, თუ საჭირო გახდება დამატებითი ფინანსების მოძიება, ეს არის გაკეთებადი განსაკუთრებით არსებულ სიტუაციაში. შეიძლება გამოვყოთ ორი მნიშვნელოვანი პროექტი. პირველი, ეს არის წყალქვეშა გასადენი ან ნავთობსადენი, რომელზეც საუბარი მიდიოდა შავი ზღვის სკერზე, რომელიც უნდა შემოსულიყო ან ბულგარეთში, ან რუმინეთში. ამ პროექტის გამოცოცხლება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და 10-ჯერ გაზრდის თუ მეტჯერ არ საქართველოს მნიშვნელობას, როგორც სატრანზიტო ქვეყნის, განსაკუთრებით ენერგორესურსების მიწოდების კუთხით. მეორე პროექტი არის, რა თქმა უნდა, ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი, რომელსაც აქვს ორმაგი მნიშვნელობა. ერთი, ეს არის უბრალოდ სავაჭრო, სატრანზიტო და ასე შემდეგ, და მეორე, ეს არის სამხედრო პოტენციალი, რომელიც მნიშვნელოვნად გაზრდის ჩვენი ქვეყნის მსაფრთხოებას. ამას ემატება როგორც იქნა დასრულება დასავლეთის ტრასის, განსაკუთრებით აჭარის მონაკვეთის, ამას ემატება ასევე ეგრეთ წოდებული სამხრეთის დერეფანი, რომელიც გულისხმობს ნინოწმინდა, წალკა, ახალციხე და სამხრეთის ქალაქების დამაკავშირებელი გზის გაფართოებას, მშენებლობას, რა თქმა უნდა, დაკავშირებას აჭარასთან, და ამ ყველაფერს უნდა დაემატოს ასევე ტრასის აშენება აზერბაიჯანამდე და აზერბაიჯანი ბათუმი მონაკვეთის ერთიანობაში შექმნა. როგორც კი ეს გამოვა, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საქართველო უფრო გააქტიურებს და გაზრდის საკუთარ სატრანზიტო შესაძლებლობებს და, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო საინტერესო გახდება ნებისმიერი ინვესტორისთვის, ნებისმიერი ქვეყნისთვის, რომელსაც სურს საკუთარი წარმოებული პროდუქციის გატანა საქართველოს მეშვეობით. ამ ეტაპზე ჩვენი ინფრასტრუქტურა არის გარკვეულწილად მოძველებული, განსაკუთრებით სარკინიგზო ინფრასტრუქტურა. ამას ემატება ისიც, რომ სარკინიგზო ინფრასტრუქტურა რეალურად მუშაობს თითქმის იმის მაქსიმუმზე, რაც შეუძლია, და მისი გაფართოებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ასევე მთელი ამ დროის განმავლობაში სამწუხაროდ გაიწევა. ზოგადად, ამ მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული პროექტების გაწელვა არის ძალიან დიდი პრობლემა უკვე მერამდენი წელი არის, ვერაფრით ვერ სრულდება აჭარის მონაკვეთი, მთავარი ჩვენი დამაკავშირებელი ტრასის, და ამას ემატება ასევე ანაკლიის პორტი, რომლის, როგორც ჩანს, უბრალოდ პოლიტიკური ნება არ არის, რომ განხორციელდეს, რადგანაც სხვა ნებისმიერ შემთხვევაში ანაკლიის პორტი განხორციელდებოდა ძალიან დიდი ხნის წინ უკვე. გიორგი, ერთია თეორიულად და ამ შესაძლებლობებით, რაც არის საქართველოს მასშტაბით, რისი გაკეთება შესაძლებელი, და მეორეა ნება, რომელზეც საუბრობდით, საინტერესოა საქართველოს მთავრობა, ხელისუფლება რამდენად გადადგამს შემქმნელ ნაბიჯებს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი რეალურად განხორციელდეს იმ ორაზროვანი რიტორიკის გათვალისწინებით, რაც გვესმის ბოლოთვეების განმავლობაში შორის უკრაინაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით. რთული საქმეა. პრინციპში საქართველოს მთავრობამ ძალიან კარგად უნდა დაინახოს, რომ თუ ქვეყნის განვითარება უნდათ და თუ საქართველოს მომავალს ხედავენ, ამ შემთხვევაში ამ პროექტების განხორციელება არის აუცილებელი ჩვენი გადარჩენისთვის, ჩვენი როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბებისთვის და ჩვენი დამკვიდრებისთვის დასავლურ ერებს შორის, რომელსაც ჩვენ ნამდვილად მივეკუთვნით. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ის პრობლემები, რომელიც შეექმნა ანაკლიის პორტს, ქმნის ძალიან ბევრ ცუდ მოლოდინს და სამწუხარო მოლოდინს, მე ვიტყოდი, ამ ყველაფერთან დაკავშირებით, და ამ ყველაფერს ემატება ისევ და ისევ ზოგადად პოლიტიკური ნება. დაუგებარია, რატომ ვერ დასრულდა აჭარის მონაკვეთი, თბილისიდან აჭარისკენ მიმავალი გზა რითვერ დასრულდა,
სრულიად გაუგებარი არის და ეს ყველაფერი ბადებს ისევ და ისევ ძალიან სამწუხარო და ძალიან სულ ეჭვს. თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ, რომ ნელა ზანტად დროის გაწელვით, მაგრამ ეს პროექტები ასე თუ ისე მიმდინარე. ამ ხრი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ანაკლის პორტის საკითხი, რომელსაც მართლაც შეიძლება გადამწყვეტი როლის კი ქონდეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებისთვის, რაც პირდაპირ აისახება თითოეული ჩვენგანის შემოსავლებს. თუ ანაკლის პორტი უახლოეს პერიოდში ამოქმედდა, ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს ძალიან დიდ ეკონომიკურ გაძლიერებას საქართველოს ეკონომიკისთვის, ძალიან დიდ შანსს და თითოეული ჩვენგანისთვის ეს იქნება უაღრესად სასიკეთო. თუ ეს არ მოხდება, საქართველოს ევროპული არჩევანი გაკეთებულია, საქართველოს აქვს ევროპული პერსპექტივა და ჩვენი გაწევრიანება ევროკავშირში არის უბრალოდ დროის საკითხი. მაგრამ ამოცანა არის, რომ ეს დრო მაქსიმალურად შევამციროთ და რაც შეიძლება მალე დავუბრუნდეთ იმ გაერთიანებას, იმ სოციალურ კულტურულ სივრცეს, რომელსაც ჩვენ ყოველთვის მიეკუთვნებოდით. გიორგი, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. გიორგი მელაშვილი, ევროპულ ქართული ინსტიტუტის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით იმ ახალ როლზე, რაც გეოპოლიტიკურ დღესწესრიგში შეიძლება საქართველოს მიენიჭოს. მადლობა გიორგი, დღეს გემშვიდობებით.